თქვენ რომ მიყიდეთ რაღაცა ნუკი კოსმეტიკში, დღეს ჩვენ იმ მოგებიდან მოვედით თხილის გულში და გაუმასპინძლდებით სოციალურად დაუცველ ადამიანებს და ოღონდ მითხარით სად გავაჩეროთ. ჩვენ უნდა გავაჩეროთ აი აქ. ხო, მე აბა დავჭრით, გავაგრძელებ მე. მან დავდგე? მან დავდგე. თქვენ ისეთ კარგ საქმეს აკეთებთ. ერთია რომ ხო იცი, ეს ხელის მოსაშორებლად რო აკეთებენ ხოლმე რა, აი მოდი რა გადავრიცხოთ და რაღაცა გავაკეთოთ და მეორეა როცა მართლა გულით და გემრიელი და დიდი მადლობა. ვეცდები. ოღონდ ჩემი გაკეთებული არა, ირმამ გააკეთა ყველაფერი და მე დავიბრე. ვეხმარ, ვცდილობ. ცუდად დავჭერით? რა დავჭერით? ეს იქნება ამის დაჭრილი ცუდად. უფ, რა გემრიელად გამოიყურება ყველაფერი. Smells good. თქვენ? გემრიელად მიირთი. გემრიელად მირთი. ოი, ეს რა? მე დავჯდები ცოტა. აქ. გემრიელად მიირთვით. მოიცა, ეგ უფრო გაჭირვებას ველოდი. სამი თქვენ. აი ეხლა შევისვენეთ და ეხლა ჩაგრთავთ, გეტყვით, დღეს მოვედით თხილის გულში, მე და ბენი და ნუკი კოსმეტიკსის სახელით, ანუ თქვენი სახელით, დავარიგეთ სადილი, 250 ადამიანს დაურიგდა სადილი დღეს. ბენი, მე, დედაო, სულ ყველა, ირმა, არაჩვეულებრივი ელენე, სულ ყველა, ესე იგი, ნახეთ, საჭმელი დარიგდა დღეს და სულ ვიძახი, რომ ეს არის თქვენი დამსახურება, იმიტომ რომ მოგებიდან რადმე რისხა აქ თანხა და ანუ თქვენ დაეხმარეთ დღეს 250 ადამიანს. და ტყოვი არის უკვე მგონი. ეს უკვე ხვალინდელიც კეთდება, ხო? აი.